ეთერში ახალი 12-ზე და უცხოეთში მიმდინარე მოვლენები. მოსკოვსა და სანკტ-პეტერბურგში ანტისახელისუფლებო აქციები ტრადიციულად მასობრივი დაპატიმრებით დასრულდა. ორივე ქალაქში აქციის ორგანიზატორი მოძრაობა სტრატეგია 31 იყო, რომელიც 2009 წლიდან ყოველთვის 31 რიცხვში მართავს საპროტესტო აქციას. აქტივისტები სიმბოლურად კონსტიტუციის 31 მუხლის დასაცავად გამოდიან, რომელიც შეტრებისა და სიტყვის გამოხატვის თავისუფლებას ითვალისწინებს. იულია, ტიმოშენკომ ხარკოვის საავადმყოფოში სამედიცინო პროცედურის ჩატარებაზე ისევ უარი თქვა, მიზეზი ვიზიტორებთან შეხვედრისას კონფიდენციალურობის უფლების დარღვევა გახდა. ექსპრემიერის ადვოკატის განცხადებით საუბარია გუშინდელ ინციდენტზე, რომელიც ტიმოშენკოსა და მისი შვილის შეხვედრას უკავშირდება. დაცვის მხარის მტკიცებით 3-საათნახევრიანი შეხვედრის განმავლობაში პენიტენციალური სამსახურის თანამშრომლები ოთახში იმყოფებოდნენ და დედაშვილის შეხვედრას ვიდეოკამერით იღებდნენ. პენიტენციალური სამსახური ბრალდებას უარყოფს და ინციდენტის სხვა ვერსიაზე საუბრობს. Такой будет образ у нас защиты. იულია, ტიმოშენკო იძულებული გახდა უარი ეთქვა სამედიცინო პროცედურაზე, რის გამოც მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა მკვეთრად გაუარეს და გერმანელმა ექიმებმა ბევრჯერ მოითხოვეს, რომ პაციენტი 2 თვის განმავლობაში მშვიდ გარემოში ყოფილიყო. ამის საპირისპიროდ კი ხარკოვის სასამართლოში ყოველ ორ კვირაში ახალი შეხვედრა ინიშნება, ან გუშინდელის მსგავსი პროვოკაციები ეწყობა. ევგენია ტიმოშენკოს საავადმყოფოს თანამშრომლებმა 4 ჯერ თხოვეს, რომ წასულიყო, რადგან დედამის სამედიცინო პროცედურა უნდა ჩატარებოდა. ამის მიუხედავად იგი 9 საათზე წავიდა. რაც შეეხება ვიდეოს გადაღების ინციდენტს, დიახ, ვიდეო გადავიღეთ იმის გამო, რომ ტიმოშენკოს ქალიშვილი ჩვენს თანამშრომლებს შეურაცხყოფას აყენებდა. ოფიციალურად ვაცხადებთ, თუ ჩვენზე მსგავსი ტყუილების მოგონება გაგრძელდება, ამ ვიდეოს გამოვაქვეყნებთ და მომავალშიც მსგავს მომენტებს ვიდეოკამერით გადავიღებთ. პაკისტანის ქალაქ პეშავარის ბაზარში ავტომობილში დამაგრებული ბომბის აფეთქებას 11 ადამიანი სიცოცხლე ამსხვერპლა დაღუპულთა შორის ერთი ბავშვია. დაშავდა 16 ადამიანი, აფეთქების შედეგად 10-ზე მეტი მაღაზია დაზიანდა. დაჭრილები საავადმყოფოში გადაიყვანეს, რომელთა შორის 5 კრიტიკულ მდგომარეობაშია. ტერორისტულ არცე პასუხისმგებლობა ჯერჯერობით არცერთ სამხედრო დაჯგუფებას არ აუღია. პაკისტანის ჩრდილო-დასავლეთით ავღანეთის საზღვართან სხვადასხვა სამხედრო ჯგუფი აქტიურად მოქმედებს, მათ შორის პაკისტანის თალიბანიც, რომელმაც ქვეყანაში მრავალი ტერორისტული აქტი განახორციელა. დიდი აფეთქების ხმა გავიგე ბაზარში ვიყავი, როდესაც აფეთქება მოხდა და ვინახეთ, რომ ქუჩაში მტვერი დადგა. როდესაც ახლოს მივედით, რამდენიმე გარდაცვლილი ადამიანი ვნახეთ. რამდენიმე ადამიანმა კიდურები დაკარგა. შეერთებულ შტატებში, ნიუ-ჯერსის შტატში უცნობი პიროვნება შუაღამის 4 საათზე სუპერმარკეტში შეიჭრა და ცეცხლსასროლი იარაღით 3 მოქალაქე დახოცა. სამართალდამცავი ორგანოების განცხადებით, მათი მისვლის დროს მკვლელობაში ეჭვმიტანილი დაღუპულთა შორის იყო, ამის გამო მკვლელობის მოტივი უცნობია. თვითმხილველების განცხადებით, სუპერმარკეტის თანამშრომლები შენობაში იმყოფებოდნენ და სავაჭრო ცენტრის გახსნისთვის ემზადებოდნენ. ძლიერი მიწისძვრა ფილიპინებზე, მიწისძვრაში ბიძგების სიმძლავრემ რიხტერის შკალის მიხედვით 7.9 ბალი შეადგინა. ეპიცენტრი აღმოსავლეთ სანაპიროზე სამარის პროვინციაში 33 კილომეტრის სიღრმეში დაფიქსირდა. ბოლო ინფორმაციით წიფიას ერთი ადამიანი ემსხვერპლა. არიან დაშავებულებიც, დანგრეულია ხიდები და გზები. თავდაპირველად ინდონეზიის, ფილიპინების, იაპონიისა და ტაივანის სანაპირო ზოლში არსებობდა ცუნამის წარმოქმნის საშიშროება, თუმცა განდაში უსაფუძვლო აღმოჩნდა. მიტრომნემ ლუიზიანას შტატში სტიქით დაზარალებული რეგიონი მოინახულა. შეერთებული შტატების პრეზიდენტობის რესპუბლიკელი კანდიდატი შტატის გუბერნატორთან ერთად იმ ქალაქში ჩავიდა, რომელიც თარიშხალმა აიზეკმა ყველაზე მეტად დააზიანა. წყალდიდობის შედეგად ასობით საცხოვრებელი სახლი დაიტბორა, წყლის სიმაღლე ზოგიერთ ადგილას 4 მეტრს აღწევდა. ლუიზიანის, მისისიპისა და არკანზასის შტატებში 900,000 ადამიანი ამდრომდე ელექტროენერგიის გარეშე რჩება. ბენაში, იაპონიის ქალაქ ფუკუშიმას მართველი იუჰი სატო საერთაშორისო ბირთვული ენერგიის სააგენტოს გენერალურ დირექტორს იუკიჰა ამანოს შეხვდა. შეხვედრაზე მთავარი საკითხი ფუკუშიმას რეგიონის გაუსნებოვნება შეეხებოდა. ფუკუშიმას მართველმა ამანოს პროექტების განსახორციელებლად დახმარება სთხოვა. იუჰი სატოს განცხადებით, მან ბირთვული ენერგიის სააგენტოსთან დადებითი პასუხი მიიღო. 2011 წელს ფუკუშიმას ბირთვული სადგურები ცუნამა და მიწისძვრამ წყობრიდან გამოიყვანა, რასაც რადიაციის გავრცელება მოჰყვა. მაშინ 120,000 ადამიანმა დატოვა მიმდებარე ტერიტორია. ბოლო დროს ბირთვული ენერგიის სანდოობა სულ უფრო და უფრო კითხვის ქვეშ დგება. ევროპის ქვეყნებში თანდათან განახლებადი ენერგიების გამოყენებაზე გადადიან.
ფუკუშიმის პრეფექტურა სხვადასხვა პროექტების განხორციელებას სურს, მათ შორის ტერიტორიის გაუსნებოვნების პროექტია. ბირთვული ენერგიის სააგენტომ დახმარება აღვითქვა. დეკემბერში ჩვენს პრეფექტურაში ამ თემასთან დაკავშირებით საერთაშორისო კონფერენცია ჩატარდება. თურქეთის საზღვართან ცხოვრების სირიალელ ტოლვილების სურსათისა და მედიკამენტების ნაკლებობას უჩივიან როიტერის ცნობით. იძულებით რა დაადგილებული სირიელები თვალად ბაბალ სალამში არიან გაჩერებული, რომლებიც თურქეთში ორი ახალი ბანაკის გახსნას ელოდებიან. გარასულ ტოლვილთა სააგენტო ცნობით, ბოლო ორი კვირის მანძილზე თურქეთის საზღვარს დღეში 5000-მდე სირიელელ ტოლვილი კვეთდა. ამჟამად თურქეთში 80000-ზე მეტი სირიელელ ტოლვილი ცხოვრობს. ანკარა შიშობს, რომ თუ რაოდენობა 100000-ს გადააჭარბებს, ეს თურქეთს გარკვეულ პრობლემებსაც კი შეუქმნის. ათი დღეა აქ ვარ, ჩემი ბავშვები მოვიყვანე, რომლებიც ავად არიან. ექიმი არ გყავს და სამედიცინო დახმარებას ვერ ვიღებთ. ბავშვები ძალიან ცუდად არიან, არც ასმეს იღებენ და არც აკვებს. ბანგლადეშის პრემიერ-მინისტრმა შეიხ ჰასინამ ირანში გამართული მიუმხრობელ ქვეყანათა სამიტი დადებითად შეაფასა მანერას მხარდაჭერა აღუთქვა და წევრ ქვეყნებს შორის ორმხრივი ურთიერთობების გაძლიერების აუცილებლობაზე ისაუბრა. სამიტის ბოლო დღეს ირანის პრეზიდენტმა მაჰმუდ აჰმადინეჯადმა განაცხადა, რომ მიუმხრობელ ქვეყანათა მოძრაობა მზადაა გლობალური გამოწვევებისთვის. მისი აზრით, სამიძემ მსოფლიოს ახალი მართველობის საჭიროება გამოიკვეთა, რომელიც თავისუფლებასა და სამართლიანობაზე იქნება დაფუძნებული. კონფერენცია წარმატებით ჩატარდა, რომელმაც საშუალება მოგცა ორმხრივი ურთიერთობების გასაღრმავებლად სხვა წევრ ქვეყნებს შევხვედროდით. ნება მიბოძეთ აზია-წყნარი ოკეანის სახელით თქვენსა და ირანის მიმართ ურყევი მხარდაჭერა გამოვხატო. ჩვენ გლობალური პარტნიორობისთვის ვიღწევთ. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გლობალური მართლობის შექმნას ვცდილობთ. ხვალინძელ დღეს იმედით შევყურებთ. ქსურს თანაბარი ხმა მივაწვდინოთ ყველას, განსაკუთრებით მიუმხრომელი ქვეყნების 4 მილიარდიან მოსახლეობას. საერთაშორისო საზოგადოების ადმი მიუმხრომელთა სამიტის ყველაზე მნიშვნელოვანი გზავნილები მშვიდობა, უსაფრთხოება და სამართლიანობა. მზად ვართ ერთობლივი ძალისხმევით მიმუშაოთ სამართლიანობისა და თანასწორობისათვის. აფეთქებების სერია კოლუმბიის თვალად კალიში ტერორისტული აქტების შედეგად 6 პოლიციელი, სამოქალაქო პირი და ჟურნალისტი დაშავდა. პირველი აფეთქება თვალადის დასავლეთ ნაწილში მოხდა, როდესაც უცნობმა პირმა პოლიციის მანქანას თვითნაკეთი ბომბი ესროლა. მეორე აფეთქება 20 წუთის შემდეგ განმეორდა, როდესაც პოლიცია პირველ აფეთქებას იძიებდა. ჯერჯერობით უცნობია, ვის ეკისრება ტერორისტებზე პასუხისმგებლობა, თუმცა პოლიცია აცხადებს, რომ აფეთქებების უკან ნარკომოვაჭრეები დგანან. ინციდენტის დროს ორი აფეთქება მოხდა. პირველი შედარებით მსუბუქი იყო, მეორე ძლიერი. ასაფეთქებელი ამონიუმის ნიტრატისა და მაზუთისაგან იყო დამზადებული. შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი ჰილარი კლინტონი წყნარი ოკეანის კუნძულების ლიდერებს ხვდება სამდღიანი ტურნეს ფარგლებში. კლინტონი კუკის კუნძულებს ეწვია, სადაც წყნარი ოკეანის კუნძულების ფორუმი იმართება. სახელმწიფო მდივნის განცხადებით, შეერთებული შტატები კუნძულოვან სახელმწიფოებთან პარტნიორობას გააძლიერებს. მისი თქმით, მდგრადი განვითარებისთვის კლიმატური ცვლილებებისა და სანაპირო დაცვის პროგრამების დასაფინანსებლად შეერთებული შტატები $32 მილიონ გამოყოფს. კლინტონის ვიზიტი რეგიონში ჩინეთის მზარდი გავლენის შემცირების მცდელობად განიხილება. კლინტონმა ყურადღება გაამახვილა იმაზეც, რომ შეერთებული შტატები რეგიონის უსაფრთხოებაში გადამწყვეტ როლს ასრულებს. რეგიონალურ ფორუმს ჩინეთიც ესწრება. კლინტონის განცხადებით, შეერთებული შტატები მიესალმება შესაძლებლობას, რომ რეგიონის განვითარებისთვის ჩინეთთან ერთად იმუშაოს. ქსურს ჩინეთის მოქმედება იყოს სამართლიანი და გამჭვირვალე. ასევე ქსურს, რომ მათ დადებითი როლი ითამაშონ ნავიგაციისა და საზღვაო უსაფრთხოების საკითხებში. ჩვენთვის ასევე მნიშვნელოვანია რეგიონის მდგრადი განვითარება და გარემოს დაცვა. კუნძულოვან სახელმწიფოებთან მდგრადი განვითარების მისაღწევად მუშაობდი, რადგან ჩვენი ქვეყნები განვითარებად სახელმწიფოების რიგს მიეკუთვნება. ძალიან მარტივი ამოცანა გვაქვს, უნდა გავაუმჯობესოთ ჩვენი მოქალაქეების ცხოვრების პირობები. გვინეაში გემის ჩაძირვას, რომელსაც 45 მგზავრი დედაქალაქიდან დასავლეთით ერთ-ერთ კუნძულზე გადაჰყავდა, 8 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. რამდენიმე ადამიანის სიცოცხლეს კვლავ საფრთხე ემუქრება. პარტიის თანამშრომლების ცნობით, ჯერჯერობით უცნობია, რა გახდა გემის ჩაძირვის მიზეზი. გადატვირთული და ცუდად აწყობილი გემების გამო საზღვაო ინციდენტები დასავლეთ აფრიკის ქვეყნებში ხშირად ხდება. ძლიერი წვიმა იყო, ახალი პორტისკენ მივდიოდით, როდესაც ძრავა გაჩერდა. ცოტა ხანში გემმა ჩაძირვა დაიწყო. სამწუხაროდ დიდი დანაკარგი გვაქვს, 8 ადამიანი დაიღუპა, მათ შორის ბავშვი და ახალგაზრდა ბიჭი.
Berlinში ევროპაში ელექტროტექნიკის ყველაზე დიდი გამოფენა დაიხსნა. გამოფენაზე წამყვანი ბრენდების უახლესი თაობის პლანშეტები, კამერები და მაღალი გაფართოების ტელევიზორებია წარმოდგენილი. საოჯახო ტექნიკის სფეროში კი ნამდვილი სენსაცია გახდა ვიდეოკამერიანი მაცივარი, რომელიც ტელეფონთან და პლანშეტთანაა დაკავშირებული. ეს ინოვაცია კი მომხმარებელს სუპერმარკეტში ყოფნისას მაცივარში პროდუქტების გადახედვის და პროდუქტის მიხედვით რეცეპტების მოძიების საშუალებას აძლევს. გამოფენაზე გამოტანილი ახალი თაობის პანასონიკის ტელევიზორები ტელეპროგრამის სმარტფონ ნებისა და პლანშეტებზე გადატანის ფუნქციითა აღჭურვილი. გამოფენა 5 სექტემბრამდე გაგრძელდება და მასში 1400-მდე ელექტროტექნიკის მწარმოებელი მიიღებს მონაწილეობას. ძალიან მაინტერესებს ტექნოლოგიური მიღწევები და ყოველ წელს ვესწრები გამოფენას. ფიანი მოწყობილობების საშუალებას გაძლევთ დააპროგრამოთ ისინი სურვილისამებრ. მაგალითად დაასრულოს სადილის მზადება თქვენ სახლში მისვლის დროისთვის, ან თუ შემთხვევით ჩართული დაგშათ ტექნიკა გამორთოს ის დისტანციურად. სოფლის მილიონერთა რიცხვს კიდევ 1 მილიონერი შეემატა მიჩიგანის შტატის რკინიგზის თანამშრომელმა დონალდ ლოუსონმა ლატარეაში 327 მილიონი დოლარი მოიგო. შეერთებულ შტატებში პავერბოლის ლატარეის ისტორიაში ეს მესამე ყველაზე დიდი ჯეკპოტია, რომელიც დათამაშდა. როგორც ჟურნალისტებთან საუბრისას დაარკვა პირველი, რასაც 44 წლის მილიონერი გააკეთებს სამსახურიდან წასვლის შესახებ განცხადების დაწერა იქნება. მის გეგმებში ასევე მოგზაურობა და ახალი სახლის ყიდვა შედის.